ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ბათუმის საოლქო კომისიასა და პარტია ქართულოსნება საუბნო საარჩევნო კომისიების დაკომპლექტების გამო აკრიტიკებენ. პეტრე ზამბახიძე ოლქსა და სახელისუფლებო გუნდს მოუწოდებს, ვიდრე ვადების საშუალებას იძლევა კომისიის წევრები ჩაანაცვლონ. ზამბახიძე ირწმუნება, რომ კომისიის წევრებად ის პირები დაინიშნენ, რომლებსაც 2014 წლის არჩევნებზე სხვადასხვა ხასიათის გადაცდომებისთვის შენიშვნა თუ გაფრთხილება აქვთ მიღებული. ოლქში აღნიშნავენ, რომ კომისიებში ასეთი პირების რაოდენობა მინიმალურია და ისინი მაღალი კვალიფიციურობით გამოირჩევიან. 79-ე საოლქო კომისიის თავმჯდომარე ამბობს, რომ მსგავს შემთხვევაში შეზღუდვა მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში მოქმედებს. რატომ წარადგინა საუბნო კომისიებში აღნიშნული პირები, რომლებიც წინ არჩევნებზე დაჯარიბნენ, ქართლოცნებაში ამ დროისათვის განმარტებას არ აკეთებენ? უბნებში ყავდეთ ისეთი ადამიანები, რომლებიც წინა არჩევნებზე დადასტურებულად ოლქის გადაწყვეტილებით არიან დაჯარიმებული, არიან გაფრთხილებულები სწორედ საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევისთვის და მე მოუწოდებ, რომ ეს ადამიანები შეცვალონ კანონმდებლობის შესაბამისად, ამის ვადა ჯერ კიდევ არსებობს და ამ ადამიანებით არ ჩაატარონ არჩევნები, რადგანაც ჩვენ ყველა ესეთ შემთხვევას გავასაჩივრებთ და მაქსიმალურად დავიცავთ ყველა იმ ხმას, რომელსაც ჩვენ მოგცემს ამორჩეველი. ბათუმის ოლქში ასარჩევი ყავდა 714 ადამიანი. შესაბამისად ჩვენ ვეცადეთ, რომ გაგვეცხრილა ის ადამიანები, ვისაც რაიმე ზომის სასჯელი ქონდა მიღებული, მაგრამ ვინც ამ სიაში არიან, ეს 8 ადამიანი, რომელიც ოლქისგან იქნა დანიშნული, არიან პროფესიონალები და შესაბამისად მათ აქვთ უფლება მიიღონ. ეს არის ვადაგასული სასჯელი უკვე, რომელიც არ მოქმედებს არაფერზე და არის ძალიან უმნიშვნელო გაფრთხილება და შენიშვნა მხოლოდ და არა რაიმე მკაცრი ზომის სასჯელი არ აქვთ მიღებული.